გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მინდა ვესტუმრო სოფლიოში ყველაზე ცნობილ მისამართს ლონდონში, ბეიკერ სტრიტის 221B. ახლა კი მეგობრებო, თქვენს წინაშეა სოფლიოში ყველაზე ცნობილი დეტექტივის Sherlock Holmes's მუზეუმი, Baker Street-ის 221B. იცოდით თუ არა, რომ მისამართი 221B არ არსებობდა. შენობის რეალური ნომერი იყო 239. როცა სერ არტურ კონან დოილის პირველი დეტექტიური რომანი ალისბერი კვალი გამოვიდა ლონდონში, ასეთი მისამართი არ იყო. Baker Street-ის 221B დარეგისტრირდა 1990 წელს მუზეუმის შექმნისას. დღესდღეობით ამ მისამართს უამრავი ტურისტი სტუმრობს, იმისთვის რომ უფრო მეტი გაიგოს ცნობილი დეტექტივის შესახებ. Sherlock Holmes-ის მუზეუმში ოთახები მორთულია ისე, როგორც ართურ კონან დოილი აღწერს წიგნებში. პირველ სართულზე არის Sherlock Holmes-ის და მისი მეგობრის ექიმი უოტსონის მისაღები ოთახი, სადაც ისინი ხვდებოდნენ კლიენტებს და ანალიზებდნენ თითოეულ შემთხვევას. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორ იყენებდა Sherlock Holmes-ი მის ნივთებს: ქუდი, წიგნი, ჩიბუხი და ვიოლინო. წარმოვიდგინეთ ძველი დრო, მე-19 საუკუნე. Sherlock Holmes-ი უკრავს ვიოლინოს და ექიმი უოტსონი წერს დეტალურად თითოეული შემთხვევის მოვლენებზე. ამ დროს კი შემოდის ქალბატონი ჰატსონი და ეკითხება: "ჩაი ხო არ გნებავთ?" Sherlock Holmes-ი პასუხობს: "მოგვიანებით ქალბატონო ჰატსონ." Sherlock-ი დიდ დროს ატარებს მარტო საკუთარ ფიქრებთან. ის საოცრად დაკვირვებულია და ამტკიცებს, რომ ადამიანის სახის გამომეტყველება, მიმიკა და სამოსი გასაღებია ინდივიდის დასადგენად. ის საკმაოდ კარგად ერკვევა ანთროპოლოგიაში და დედუქციური მეთოდით იძიებს საქმეს. ალბათ იკითხავთ, რა არის დედუქციური მეთოდი? დედუქციური მეთოდი მსჯელობა საშუალებას გვაძლევს გამოვიტანოთ დასკვნა, რომელიც ეფუძნება ფართოდ მიღებულ ფაქტებს. მაგალითად, წარსულში, ზაფხულში იხვები ყოველთვის მოდიოდნენ ჩვენს აუზში. ვასკვნით, რომ იხვები ჩვენს აუზში ამ ზაფხულშიც მოვა. ანუ შეგიძლიათ გააკეთოთ დასკვნა მომავლის შესახებ წარსული ინფორმაციის გამოყენებით. როგორ ფიქრობთ, Sherlock Holmes-ი გამოგონილი პერსონაჟია თუ რეალური? თუ თქვენ უპასუხოთ გამოგონილი პერსონაჟი, მართალი ბრძანდებით. შოტლანდიელმა მწერალმა ართურ კონან დოილმა შექმნა ცნობილი დეტექტივის Sherlock Holmes-ის პერსონაჟი. საინტერესო ფაქტი: ართურ კონან დოილი სწავლობდა მედიცინას ედინბურგის უნივერსიტეტში, სადაც მან გაიცნო ექიმი ჯოზეფ ბელი, მისი ლექტორი. Sherlock Holmes-ის პერსონაჟი შთაგონებული იყო სწორედ ჯოზეფ ბელის რეალური პერსონაჟით, რომელსაც ჰქონდა არაჩვეულებრივი დედუქციური მსჯელობა. ამერიკელი პოეტი და დეტექტიური კრიმინალური ჟანრის ფუძემდებლად მიიჩნევა ედგარ ალან პო. მისი გარდაცვალებიდან 45 წლის შემდეგ სერ არტურ კონან დოილმა პოპულარიზაცია მოახდინა დეტექტივის ისტორიაში და არტურ კონან დოილმა შექმნა პერსონაჟი ედგარ ალან პოს დიუპენის მსგავსი თავისებურებებით. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი: აგათა კრისტს უყვარდა ართურ კონან დოილის ადრეული Sherlock Holmes-ის მოთხრობების კითხვა, რომელმაც შთააგონა მას მოგვიანებით საკუთარი დეტექტიური მოთხრობების წერა დაეწყო. აგათა კრისტის რომანების 2 მილიარდზე მეტი ეგზემპლარი გაიყიდა და გინესის რეკორდებში აგათა კრისტი არის ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი მხატვრული ლიტერატურის ინგლისელი მწერალი. მეორე სართულზე არის ქალბატონი ჰატსონის ოთახი. ის იყო სახლის მეპატრონე, სადაც Sherlock Holmes-მა და ექიმმა უოტსონმა იქირავა ბინა. მესამე სართულზე ცოცხლდება კონან დოილის საიდუმლოებების დრამატული მომენტები ცვილის ფიგურებით, სადაც ვნახე Sherlock Holmes-ის მთავარი მოწინააღმდეგე პროფესორი მორიარტი. ასევე ვნახე აირენ ადლერის ცვილის ფიგურა. ის იყო ერთადერთი ქალი, რომელსაც მწერალი მოიხსენიებს წიგნებში, არა რომანტიკული ინტერესების გამო, არამედ მისი ჭკუის გამო. მუზეუმში დრო ძალიან სწრაფად გავიდა და ისეთი შეგრძნება მქონდა, რაღაც გამომრჩა. ვიდეოს გადაღება არ შეიძლება მუზეუმში, თუმცა ფოტოების გადაღება ნებადართულია. ასევე აქ ნივთებს არ უნდა შეეხოთ. იმდენად პატარაა ოთახები, ვიზიტორების რაოდენობა შეზღუდულია. ძალიან ბევრმა ცნობილმა მსახიობმა შეასრულა Sherlock Holmes-ის როლი. მე ძალიან მომწონს.
განსაკუთრებით გამოვარჩევ Sherlock Holmesის როლს ბენედიქტ კამბერბეჩის მონაწილეობით. 16 გირვანქა სტერლინგი არის არაჩვეულებრივი ფასი. ჩვენი თანხით იქნება 55 ლარი. იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ ვსტუმრობთ ესეთ სოფლიოში ყველაზე ცნობილ ადგილს Sherlock Holmesის მუზეუმს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ Sherlock Holmesის მუზეუმში ვიზიტით. ძალიან კარგი იყო. მიუხედავად იმისა, რომ მქონდა ესეთი შეგრძნება, რომ ძალიან ცოტა მქონდა დრო. ამ დროს ჩავრთე Sherlock Holmesის საუნდტრეკი და ხოლმე იქ სტავს, რომ აი თუ შეიძლება თქო, რომ 1-2 წუთით გავჩერდე თქო და მითხრეს არ არის პრობლემაა, იმიტომ რომ ეს მინდა და წარმომედგინა მე თვითონ Sherlock Holmesი როგორ ფიქრობდა ესე გამოძიების დროს. ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია რომ გაგიზიარეთ ეს Sherlock Holmesის მუზეუმი თქვენ. შემოვედი Sherlock Holmesის პაბში, სადაც შევუკეთე ცხელი ღვინო. ძალიან გემრიელია. ცხელი ღვინო იგივე გლინტვეინი ღირდა 8 გირვანქა სტერლინგი. ჩვენი ფულით 27 ლარი. ცხელი ღვინოს გარდა ამ პაბში მეორე სართულზე არის კიდევ ერთი Sherlock Holmesის ოთახი, რომელიც გავს მუზეუმს. პერსონალმა მითხრა, რომ არტურ კონან დოილი აქ ლუდის დასალევად მოდიოდა. ჩემი აზრით, ეს პაბი მუზეუმის შესანიშნავი ალტერნატივაა, რადგან მუზეუმის ბილეთის ნაცვლად შეგიძლიათ ფულის დახარჯვა საჭმელზე ან სასმელზე. ასევე შეგიძლიათ უყუროთ Sherlock Holmesის ოთახს ყოველგვარი აჩქარების გარეშე. ლონდონში ეს არის ბუნების ისტორიის მუზეუმი, სადაც ცენტრალურ დარბაზში ჩამოკიდებულია ლურჯი ვეშაპის ჩონჩხი. ასევე ამ მუზეუმში გადაღებულია ფილმი პადინგტონი. სულ 3 საათი დამჭირდა აქ დათვალიერებას. ბუნების ისტორიის მუზეუმში ვიზიტი უფასოა. ასევე ვესტუმრე შექსპირის გლობუსის თეატრს. 1599 წელს თეატრის სახელი იყო ელიზაბეთის დრამატული თეატრი. უილიამ შექსპირმა სწორედ ამ თეატრისთვის დაწერა თავისი პიესები. უილიამ შექსპირს მიიჩნევენ ყველაზე დიდ ინგლისელ მწერალს და მსოფლიოში ერთ-ერთ უდიდეს დრამატურგს. არაფერი არც კარგია და არც ცუდი ამ ქვეყნად. არის მხოლოდ ჩვენი დამოკიდებულება ყველაფრის მიმართ. უილიამ შექსპირი. შექსპირის გლობუსის თეატრში ვუყურე ასევე სპექტაკლს გრეტელი და ჰენზელი. სპექტაკლი არ მომეწონა, თუმცა საოცარი შეგრძნება იყო შექსპირის თეატრში ყოფნა. დამამახსოვრდა ხის სცენა, თივის სახურავი და მოჭრიალე ძველი კიბეები. ლონდონში ასევე ერთ-ერთი აუცილებლად სანახავი ადგილი არის Sky Garden. აქ ვიზიტი უფასოა, თუმცა 3 კვირით ადრე უნდა დაჯავშნოთ, რადგანაც ძალიან ბევრი ხალხი სტუმრობს და შესაბამისად შეიძლება არ აღმოჩნდეს ადგილი თქვენთვის, ამიტომ თუ გადაწყვეტთ Sky Garden-ში ვიზიტს, აუცილებლად დაჯავშნეთ ბილეთი ონლაინ.
Sky Garden ცის ბაღი არის ლონდონში ერთ-ერთი ცათამბჯენი. ყველაზე მეტად გამაოცა სწრაფმა ლიფტმა 30 წამში აღმოჩნდი 34 სართულზე. აქ არის ლამაზი ბაღი სხვადასხვა ტროპიკული მცენარეებით. ასევე ვისიამოვნე ლონდონის 360 გრადუსიანი ხედის ყურებით. თუ გადაწყვეტ ეს ტურო ცის ბაღს უმჯობესია ნათელი დღე, რადგანაც წვიმის დროს ტერასა დაკეტილია. ესე გვაქვს ლონდონში ტიპიური ინგლისური ამინდი წვიმიანი. გამიმართლა რომ წვიმა შეწყდა და ამასობაში პერსონალმა გააღო ტერასა. აქ ასევე არის ბარი და რესტორანი ლამაზი დეკორაციებით. ცის ბაღი არის ლონდონის თვალის ალტერნატივა. გირჩევთ ესტუმროთ ამ ადგილს, აქ ვიზიტი უფასოა და თან გთავაზობთ განსაცვიფრებელ ხედებს. არ დაგავიწყდეთ დაჯავშნა. ერთი ცნობილი ტურისტული ღირსშესანიშნაობაა მადამ ტიუსოს ცვილის მუზეუმი ლონდონში. ბილეთის ფასია ერთ ადამიანზე 34 გირვანქა სტერლინგი. მუზეუმს აქვს 250-ზე მეტი ცვილის ფიგურა, რომლებთანაც შეგიძლიათ სურათების გადაღება. თითოეული ცვილის ფიგურის დამზადება სჭირდება დაახლოებით 4 თვე, 150 კილო თიხა და 200.000 გირვანქა სტერლინგი. მუზეუმში გამოფენილ ყველა ფიგურას თმა აქვს რეგულარულად დაბანილი და ასევე უკეთებენ მაკიაჟს. გამიხარდა რომ საბოლოოდ შევხვდი ბენედიქტ კამბერბეჩს, რომელიც ასრულებდა Sherlock Holmesის როლს BBC სერიალში. რადგან ის ძალიან მაღალია, გამიჭირდა მასთან სელფის გადაღება. აქ შეგიძლიათ ბევრი ცნობილი ადამიანის ამოცნობა. მუზეუმში ასევე არის ტაქსი, რომელიც განახებთ ისტორიულ მოვლენებს. To the spirit of London, now going back 400 years. Queen Elizabeth I. This time, London was built in stone. From the ruins of the fire, a new cathedral arose to fill the sky with glory. ლონდონში ლესტერის მოედანი ცნობილია ფილმის თემატური სკულპტურით. ეს სკულპტურები ასახავს გმირებს ფილმიდან, მათ შორის არის მერი პოპინსი. ახლოვდება უკვე ახალი წელი. როგორი არის თქვენი საახალწლო განწყობა, დამიწერეთ კომენტარებში. ესე საახალწლო განწყობის შესაქმნელად შევიძინე ესეთი თვისამაგრი. ეს კი არის მეგობრებო პადინგტონი ფილმიდან თუ იცარით ესე სენდვიჩით. აი ხა კი მინდა ნახო ასევე მისტერ ბინი უნდა იყოს სადღაც აი აქ. ეს არის მისტერ ბინი მეგობრებო, ძალიან ცნობილი კომიკოსი, ჩემი საყვარელი მსახიობი. ასევე ლესტერის მოედანზე ვნახე ჩარლი ჩაპლინის სკულპტურა. ჩარლი ჩაპლინი იყო ინგლისელი კინორეჟისორი, მსახიობი და კომპოზიტორი. ჩარლი ჩაპლინს მიიჩნევენ უხმო კინოს უდიდეს გენიოსად. მისი საოცარი მიმიკითა და ჟესტიკულაციით უსაზღვრო გრძნობებსა და ემოციებს აფრქვევდა ეკრანიდან. ზოგჯერ ჩვენ ვფიქრობთ ძალიან ბევრს და ვგრძნობთ ძალიან ცოტას. ჩარლი ჩაპლინი. საშობაო ბაზრობაზე
არის სხვადასხვა პროდუქტი, მოკლედ ესე ყიდიან შოკოლადები, ასევე გემრიელი კერძები, ფუდები. ძალიან მიყვარს ესეთი დეკორაციები, ძალიან ლამაზი არის. 3 ცალი ასეთი, ღირს 10 გირვანქა სტერლინგი. ლონდონში სადღესასწაულო განწყობა ჯერ კიდევ ნოემბერში შეიმჩნევა. ვესტუმრე რამდენიმე საშობაო ბაზრობას, განსაკუთრებით მომეწონა Covent Garden, სადაც ასევე დავაგემოვნე საშობაო ჩაი. საახალწლოდ ძალიან ლამაზად არის მორთული მაღაზიები. ერთ-ერთი მაღაზია, რომელიც მომეწონა არის Fortnum Mason. ამ მაღაზიაში საახალწლო სათამაშოები და დეკორაციები საკმაოდ ძვირია, მაგრამ ძალიან ლამაზი. ეს არის უძველესი მაღაზია გაერთიანებულ სამეფოში. უკვე 300 წელია, რაც არსებობს. მაღაზიის კედელზე არის 2023 წლის კალენდარი. ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან შტამბეშტავია. ლონდონში შეუძლებელია არ შეამჩნიოთ ძვირადღირებული ბრენდის განათებული მაღაზიები. მეც ვესტუმრე ერთ-ერთ ცნობილ ძვირადღირებულ მაღაზიას ლონდონში. ეს არის მაღაზია Selfridge, რომელიც დააარსა ჰარი გორდონ Selfridge-მა. მან შემოიღო ცნება შოპინგის სიამოვნებისთვის და არა აუცილებლობისთვის. ასევე გადაღებულია ბრიტანული სერიალი Mr. Selfridge. მე სწორედ ამ ფილმიდან ვიცოდი მაღაზიის შესახებ. როგორც კი შევედი მაღაზიაში, ვიგრძენი ძვირადღირებული პარფიუმერიის სუნი. ასევე ვნახეთ ტანსაცმელი, პერანგი, რომელიც ღირდა 485 გირვანქა სტერლინგი. მართალია, ამ მაღაზიაში არაფერი შემიძენია, თუმცა დავტკბი გარედან მაღაზიის ვიტრინების ყურებით და ამასობაში გამახსენდა ჩარლი ჩაპლინის კიდევ ერთი ციტატა. უბრალოდ გაიღიმეთ და აღმოაჩენთ, რომ ცხოვრება კვლავ ღირებულია. იმედი მაქვს ცოტათი მაინც შეგიქმნით საახალწლო განწყობა. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს და გისურვებთ თქვენი სურვილების ასრულებას. მე კი დროებით დაგემშვიდობებით და დაგიბრუნდებით უკვე 2024 წელს. აბა კარგად. Says, but on the red sound now. Now in the sky you fly by rocket umbrella. No, it's the Reds. But on the red sound now. Must look like $1 billion trooper. Oh, trying hard to be like every Cooper. Super trooper, none of you know.